მადლობა ყველას იმისათვის, რომ მიუხედავად სერიოზული განსხვავებისა, ყველა ვართ ერთად, ერთი ბიზნესთვის და აი ამის განმარტების კუთხით ალბათ მიუხედავად იმისა, რომ 78% არის მაჩვენებელი, ფიქრობ დამატებით სამუშაოები არ იქნება ურიგო, იმიტომ რომ პროპაგანდა მუშაობს, პროპაგანდა სახელმწიფო მუშაობს იმის თაობაზე, თუ ვინ შეიძლება იყოს ასე თქვა წამყვანი თუ მეორეხარისხოვანი თუ რა მიზნები შეიძლება ამოძრავებდეს ამ მოძრაობას. პროპაგანდა ძალიან აქტიურია, ამიტომ ჩვენ უნდა დავანახოთ ერთი რამ, რომ ჩვენ არ ვიბზვით ვინმეს მოსაყვანად, ჩვენ არ ვიბზვით ჩვენი მხარდაჭერისთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში, სანამ არჩევნების ბედი არის ასე ვთქვათ კითხვის ქვეშ. უფრო სწორედ ხელისუფლება და ივანიშვილი ამ შემთხვევაში აპირებს, რომ სულ მცირე 5 წლით და ალბათ კიდე უფრო მეტის თუ ამას შევეგუებით, დარჩეს ერთპიროვნულ მმართველად და რეალურად დაამყაროს დიქტატურა. ამიტომ უნდა მოხსნათ რამენერად კითხვა, ვინ თუ არა ივანიშვილი, ვინ მოვა შემდეგ, და უნდა დავანახოთ ის, რომ ბოლშევიზმი არის დამღუპელი, სამწუხაროდ ბოლშევიკური ტიპის მმართველობა იყო ქვეყანაში პრაქტიკულად ყოველთვის, და ერთ პარტიას რომ არ აქვს შანსი თუნდაც აი ამ სისტემაში იყოს არათუ საკონსტიტუციო უმრავლესობით, არამედ საერთო უმრავლესობით და პრაქტიკულად ეს ესეა, ამის დანახვა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ყველა ხელისუფლებას ჰქონდა რბილად თქვა თავის ნაკლოვანებები და არ უნდა დავაყენოთ ჩვენ არჩევანის წინაშე ადამიანი, რომელსაც არ აქვს შეიძლება ინფორმაცია საკმარისად, რომ ის იმას ჯობდა თუ ეს ამაზე უარესი იყო და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ყველა შართულობა მაქსიმალური ასე თქვა სახით, სხვადასხვა ფორმის პროტესტში რა თქმა უნდა ყველა ვერ იქნება აქტიური, ზოგს ერთი ფორმით გამოხატავს, ზოგი მეორე ფორმით, მაგრამ ხაზგასმა იმისა, რომ ეს არ არის ერთი ან ორი ან სამი პარტიის ახირება ბჭყალებში, არამედ არის მიზანი სიკთუს სიცოცხლის საკითხი, პირდაპირ თქვა უნდა იყოს მნიშვნელოვანი. და ერთი რამ, სასამართლოს თემა. სამართლიანი არჩევნები და სამართლიანი სასამართლო არის ორი რამ, რაზეც დამოკიდებულია ყველაფერი. და იგივე გამოკითხვებს ყოლავისთან, თუნდაც აი რა ის იქნება ეს თუ სხვა ორგანიზაციების სოციალური პრობლემების სიღარიბე და გამოკითხვების გარეშე საკუთარ თავზე გძნობთ ალბათ. არის სამყვანი პრობლემა, სიკვდილის სიცოცხლის საკითხი ადამიანებისაც გადარჩენის ბრძოლის ასე თქვა პროცესში არიან და ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ თუ არ იქნება სამართლიანი არჩევნები, არ იქნება სამართლიანი სასამართლო და თუ არ იქნება სამართლიანი სასამართლო, ადამიანი იქნება მუდმივად ჩაგვრის კორუფციის ასე ვთქვათ ხვერპლი და მას მოუწევს არჩევანი ან ქვეყნიდან გაქცევას ან შიმშილს ან კრიმინალის დაკავებას ან აი მგვარი ასე ვთქვათ სიკვდილის სიცოცხლის მდგომარეობაში ყოფნას ან ელემენტარულ სიკვდილს შორის. აი ეს ბმა, რომელზეც მამოკაც საუბრობდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ უნდა დავანახოთ, რომ თუ ახლა ჩვენ ამას დავთმობთ, კიდევ მეტი სიღარიბე, კიდევ მეტი უსამართლობა, ძველი თუ ახალი ჯალათები, კიდევ მეტი დაუჯელი მკვლელი იქნება ქვეყანაში და ეს ამისგან დაზღვეული კი არა, ამის გარანტიის წინაშე იქნება პრაქტიკულად ყველა ადამიანი და ყველა ოჯახი.